Sagaum shvidobisa. Studenturi kavshiri akhali gantsqoba tsarmogidgent gadatsemas universitetis kedlebshi. Chven ki misi tsampanebi. Nana Sakhelashvili da Teto Chabogiani vart. 1917 წლის 19 დეკემბერს პუბლიცისტ კიტა აბაშიძის ნაანდერძევი ბიბლიოთეკა უნივერსიტეტს გადმოეცა. Am kerzo colecția s-a pus veli ceau are tbilisi sahom zipa universitetis tingsasas. Romelic sunt aurisat kerzo pirta tu dat se vule bebi șemoțuri lo bebi scharci de izr de boda. Orit li șem dgom universitetis ponci asia ta se metici gnii odatsuli. Ceni universiteti atas tschras trametic lis ozdaeks ianuars murvate berwals gaixna. Uproadre atas tschras chvidmet lis dekemberši Ioane Giavahishvilma, gaxsnamde, profesorta Sabchos Tsevrebs, atsnoba, rom tsnobili sazogado moatse Kita Abashidze gardaitsvalao, da misi anderdzis tanakhmat, misi tsiksatsavi, universitets gadmoetsa. Ai am pirveli tsignebidan itsqeba, universitetis bibliotekis fondebis shevseba, romelits Universitetis gaxsnis shemdgom zalyan strapi tempit ganvitarda da dges ukve 95 tsilis shemdgom 4 milionamde sabiblioteko erteuls itlis chveni biblioteka 1997 წელს უნივერსიტეტის წიგნსაცავს გრიგოლ წერეთლის სახელი მიენიჭა. ამჟამად ის საუნივერსიტეტო ბიბლიოთეკის სახელს ატარებს. საქართველოში ერთ-ერთი უმდიდრესი ბიბლიოთეკის ფონდებში დაცულია სამეცნიერო და სასწავლო ლიტერატურა, ქართული და უცხოური იშვიათი წიგნები და პერიოდული გამოცემები. 2008 წელს ფონდ ქართულს დაფინანსებით ასოციაცია ატომ დაიწყო პირველი კორპუსის რეკონსტრუქცია. 2012 წლის 23 აპრილს უნივერსიტეტის დამაარსებლის ივანე ჯავახიშვილის დაბადების დღეს თესეუს პირველ კორპუსში ახალი სამკითხველო დარბაზები გაიხსნა. შოთა რუსთაველის სახელობის ცენტრალური და მარო მაყაშვილის სახელობის მცირე სამკითხველო დარბაზები აღჭურვილია თანამედროვე ლიტერატურითა და ტექნიკით. აქვს კომპიუტერული ცენტრი. Ბიბლიოთეკის მომსახურებით მე პირადად გვაყოფილი ვარ, სწავლის პროცესში ძალიან მეხმარება. თუმცა რაიმე წიგნი მჭირდება, აქ მოვდივარ და ხშირ შემთხვევაში აქედან წასვლა არ მჭირდება. Სამკითხველო დარბაზებსა და ბიბლიოთეკაში დანერგილია თანამედროვე საბიბლიოთეკო მომსახურების ფორმები. Კითხვის შესაძლებლობა აქვს ისარგებლოს ელექტრონული კატალოგით. ინტერნეტის საშუალებით შეუკვეთოს მისთვის სასურველი წიგნი, რომელსაც მიუტანენ იმ დიდი საცავებიდან, რომელშიც მილიონობით წიგნია დაცული. დღევანდელი გადაცემის თემა არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ივანე ჯავახიშვილის ბიბლიოთეკა, მისი განვლილი ისტორია, განვლილი პერიოდი. Და დღევანდელი ჩვენი სტუმარი იქნება ბატონი ზურაბ გაიპარაშვილი. Გამარჯობა ბატონო ზურაბ. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობთ. პირველ რიგში დაგისვათ კითხვა, საიდან მოდის ბიბლიოთეკის ისტორია? ჩვენი უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის ისტორია იწყება თავად უნივერსიტეტის დაარსებისთანავე და შეიძლება ითქვას ცოტა უფრო ადრეც. Ну კვენტის და საზოგადოებისათვის კარგადაა ცნობილი, რომ პირველი ქართული უნივერსიტეტი 1918 წლის იანვარში, თებერვალში, 26 იანვარს, 8 თებერვალს გაიხსნა, მაგრამ უფრო ადრე ერთი თვით ადრე ივანე ჯავახიშვილმა პროფესორთა საბჭოს აცნობა, რომ სულ ახლახან გარდაცვლილი ცნობილი საზოგადო მოღვაწისა და პუბლიცისტის კიტა აბაშიძის პირადი ბიბლიოთეკა მისი ანდერძის თანახმად უნივერსიტეტს გადმოეცა. აი ეს პირადი ბიბლიოთეკა, პირადი კოლექცია კიტა აბაშიძისა დაედო საფუძვლად უნივერსიტეტის საბიბლიოთეკო ფონდების შექმნას, რომელიც დროთა განმავლობაში იზრდებოდა და ძალიან სწრაფად იზრდებოდა. Აი აქედან იწყება ჩვენი ბიბლიოთეკის ისტორია. ძალიან საინტერესო არის თავად ფორმა, თუ როგორ იქმნებოდა საბიბლიოთეკო ფონდები. ისევე როგორც ვითარდებოდა ჩვენი უნივერსიტეტი. იცით თქვენ, რომ ჩვენი უნივერსიტეტის დაარსება
ეს იყო ქართველი ხალხის ნება. ქართველი საზოგადოებრიობის ძალისხმევა და რომ მის დაარსებაში მაშინდელ სახელმწიფოს ჯერ კიდევ რუსეთის იმპერია იყო. არავითარი დადებითი წვლილი არ მიუძღვის პირიქით რუსეთის იმპერია ხელს უშლიდა უნივერსიტეტის გახსნას საქართველოში. უნივერსიტეტი იქმნებოდა კერძო შემოწირულობების ხარჯზე. აი ასე იქმნებოდა ჩვენი ბიბლიოთეკაც, უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაც. ვისაც შეეძლო საკუთარი პირადი კოლექციებით ეხმარებოდნენ მის ფონდების გაზრდას და არაერთი მაშინდელი კერძო თუ საზოგადო ორგანიზაციების ბიბლიოთეკები გადმოეცემოდა ხოლმე. ამიტომაც ძალიან სწრაფად გაიზარდა მისი ფონდები და დღეს ის უკვე მილიონობით ერთეულს იცლის. არის თუ არა მათგან უნიკალური ხელნაწერები? მინდა გითხრათ, რომ ჩვენს ბიბლიოთეკაში როგორც ასეთი ხელნაწერთა ფონდი არ არის. თუმცა იყო, მოგეხსენებათ, რომ საქართველოს საისტორიო საეთნოგრაფიო საზოგადოების ბიბლიოთეკა ხელნაწერს საეკლესიო მუზეუმისა და საეკლესიო სემინარიის ბიბლიოთეკა თავის დროზე გადმოეცა უნივერსიტეტს და ამ ფონდებთან ერთად, რა თქმა უნდა, იყო ბევრი ხელნაწერი. ამავე დროს მაშინდელი ჩვენი მეცნიერები სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა ხერხით ცდილობდნენ, რომ გადაერჩინათ ხელნაწერები, უნიკალური ხელნაწერები და ყიდულობდნენ, აგროვებდნენ, მაგრამ ესეც უნდა ვიცოდეთ, რომ 1930 წელს მაშინდელი საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელობის დადგენილებით ზოგადად საბჭოთა კავშირში უნივერსიტეტები გაუქმდა და მათ შორის გაუქმდა ჩვენი უნივერსიტეტიც, ის დაიშალა ინსტიტუტებად. აი ამ პერიოდში მოხდა სწორედ საბიბლიოთეკო ფონდების გამოხშირვაც და ბევრი დიდი ნაწილი, მათ შორის სწორედ ხელნაწერები, უნივერსიტეტიდან წაიღეს მაშინ სახელმწიფო მუზეუმში. იქ სპეციალური ხელნაწერთა განყოფილება არსებობდა და აი ეს განყოფილება და ეს ფონდები დაედო მერე საფუძვლად ხელნაწერთა ინსტიტუტს, ახლა რომ ეროვნული ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი ჰქვია. თუმცა სხვა გზით შემოსული რამდენიმე ხელნაწერი ინახება ჩვენს ბიბლიოთეკაში და მინდა გითხრათ, რომ სწორედ აი ახლა მიმდინარეობს ძალიან საინტერესო მეცნიერული კვლევა ერთი ძალიან საინტერესო ხელნაწერისა. ეს გახლავთ გელათის გულანი, საკმაოდ დიდი მოცულობის ხელნაწერი დოკუმენტია. სამწუხაროდ თლად კარგად ვერ არის ის შემონახული და ზუსტად ამ პერიოდში მიმდინარეობს სარესტავრაციო სამუშაოები ამ ხელნაწერისა. ანუ ბიბლიოთეკას აქვს საშუალება, რომ რესტავრაცია ჩაუტარდეს ამ ხელნაწერებს, ხო? დიახ, ეს ძალიან საინტერესო თემა წამოწიეთ. ჩვენს ბიბლიოთეკაში სულ ცოტა ხნის წინ შეიქმნა ძალიან საინტერესო განყოფილება, სწორედ რესტავრაციის განყოფილება, რომელიც წლების განმავლობაში აღარ ფუნქციონირებდა და მასში მონაწილეობენ, მუშაობენ ამ განყოფილებაში ახალგაზრდა რესტავრატორები, ქიმიკოსები და ამ განყოფილებაში ზუსტად გვაქვს შესაძლებლობა, რომ ჩაუტარდეს რესტავრაცია ხელნაწერებსაც და იმ წიგნებსაც, რომელსაც დახმარება სჭირდება. მაინტერესებს ეს უძველესი წიგნები. მხოლოდ ქართულია თუ უცხოურ ნაწილსაც შეიცავს? არა, რასაკვირველია, მხოლოდ ქართული არ არის.
ჩვენ გვაქვს ძალიან მდიდარი ევროპული წიგნები, წიგნადი ფონდი, ასე ვთქვათ, ასევე აღმოსავლური ლიტერატურაც. ჩვენთან ინახება ფაქტობრივად შეიძლება ითქვას ყველა ენაზე შექმნილი წიგნი და მათ შორის ძალიან ძველებიც. ასე რომ ამ თვალსაზრისითაც ძალიან საინტერესოა. დაახლოებით რომელი საუკუნით თარიღდება უძველესი წიგნი თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია? რასაგვირველია, ჩვენ ამ თვალსაზრისითაც გამორჩეული და უნიკალური ბიბლიოთეკა გვაქვს, როგორც არამხოლოდ საქართველოს მასშტაბით, არამედ ზოგადად. ჩვენთან ინახება მაგალითად 1494 წელს დაბეჭდილი წიგნი, ფაქტობრივად ეს არის ინკუნაბულა, ანუ პირველი ნაბეჭდი წიგნების თაობა, ასე ვთქვათ. ასეთი უძველესი წიგნები იამაყებს იმის მერეც. თუ შეგვიძლიათ გითხრათ რა ინფორმაცია შეიცავს ეს წიგნი? ეს არის წმინდანის ცხოვრება, დაბეჭდილი არის ლუბეკში და ეს ვთქვათ გახლავთ სასულიერო ხასიათის ლიტერატურა. და არაჩვეულებრივი, ნუ მე შემიძლია, როდესაც ჩვენ ვბრძანდებით, შემიძლია ის გაჩვენოთ, რა თქმა უნდა, არაჩვეულებრივი ხარისხით შექმნილი, არაჩვეულებრივი ილუსტრაციებით, ძალიან ძვირფასი დოკუმენტია. და არა მხოლოდ ეს. მე ამ შემთხვევაში რა კიღა არაქართულენოვან წიგნზე ბრძანეთ, თორემ ჩვენთან ინახება უძველესი ქართული ნაბეჭდი წიგნებიც, როგორც საზღვარგარეთ დაბეჭდილი, ანუ იტალიაში დაბეჭდილი, ანუ რუსეთში დაბეჭდილი, ასევე ვახტანგისეული სტამბის პირველი ნაბეჭდი წიგნები. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ვთქვათ, ნუ იცით თქვენ, რომ 1709 წელს დაიბეჭდა, ხო, ვახტანგის სტამბაში პირველად საქართველოში წიგნები, სამი წიგნი დაიბეჭდა, მათ შორის დავითნი მხოლოდ ჩვენს ბიბლიოთეკაში იყო დაცული, მაგრამ რამდენიმე ხნის წინ, როგორც ვიცი, ძალიან სასიხარულო ამბავია, ეროვნულმა ბიბლიოთეკამაც შეიძინა თუ ვიღაცამ საჩუქრად გადასცა მას, ასე რომ აი ესეთი გამორჩეული წიგნებიც ინახება ჩვენს ბიბლიოთეკაში. თუ მიუწვდება ხელი თვითონ სტუდენტებს ამ უნიკალურ წიგნებს? ზოგადად არა მხოლოდ სტუდენტს, არამედ უნიკალურ წიგნებს, ანუ რარიტეტებზე და იშვიათ გამოცემებთან დაშვების სხვა რეჟიმი არსებობს, ვიდრე ვთქვათ ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ, წიგნებზე, ხო? ეს რეჟიმი განსაზღვრული არის ნორმატიული დოკუმენტით, უნივერსიტეტის კანცლერის ბრძანებით. გასაგვირველია, განსაკუთრებულ შემთხვევებში შესაძლებელია ამ წიგნებთან მიახლოება და როგორც წესი და რიგია, ისე თავისთავად ცხადდება ამ წიგნების ნახვა და მასზე მუშაობაც. ჩვენ შეგვიძლია დავამზადოთ ისი ელექტრონული ვარიანტიც, თუ ამის საჭიროება იქნება, რადგან თქვენ რომ ასეთი ძვირფასი გამოცემები განსაკუთრებით სათით მოპყრობას საჭიროებს. თანამშრომლობ თუ არა ეროვნულ ბიბლიოთეკასთან? როგორ გითხრათ, თანამშრომლობის ფორმები მაინდამაინც ალბათ ისეთი ჭიდრო არ არის, თუმცა გვაქვს ბუნებრივი კონტაქტი ბოლოს და ბოლოს მისი დირექტორი უნივერსიტეტელია და არაჩვეულებრივი ახალგაზრდა ნიჭიერი პოეტი და საინტერესო საზოგადო მოღვაწეა. ნუ მე ფიქრობ, რომ შესაძლებელი უსასურველია ალბათ, რომ ზოგადად საბიბლიოთეკო დარგის მუშაკები უფრო მჭიდროდ თანამშრომლობდნენ ვიდრე დღეს, მაგრამ ცუდი ურთიერთობა ნამდვილად არავისთან გვაქვს.
იცით რა მაინტერესებს. საერთოდ თუ არსებობს ჩვენ თესეუს ჩვენი უნივერსიტეტის ელექტრონული ბიბლიოთეკის ელექტრონული საერთოდ გვერდი თუ შეიძლება ბაზაში შესვლა და იქიდან ამის დათვალიერება ან გამოწერა თუნდაც წიგნები. სტუდენტებს შეეძლოთ. კი ბატონო. რასაკვირველია, თუ თქვენ ახავთ უნივერსიტეტის საიტს, იქ გამორჩეული ადგილი უკავია ბიბლიოთეკის სეგმენტს, ბიბლიოთეკის საიტს, მოდი ასე ვთქვათ. სადაც შეგვიძლია შევიდეთ და ელექტრონული კატალოგიც ნახოთ. იქ არის ძალიან საინტერესო ელექტრონული ბაზები, რომელთა გამოყენება არის ძალიან სასურველი, რომ დაიწეროს მაღალი დონის სამეცნიერო ნაშრომები. ეს არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, უნივერსიტეტი ამაში უნივერსიტეტია იყდის ფულს იმისათვის, რომ მის სტუდენტებსა და აკადემიურ პერსონალს დაეხმაროს. მინდა გითხრათ, რომ ამ ბაზებზე წვდომა შესაძლებელია როგორც უნივერსიტეტის სივრციდან, ასევე უნივერსიტეტის მიღმაც, თუ კი თქვენ ვიცი რომ თქვენ უნივერსიტეტის სტუდენტები ბრძანდებით, უნივერსიტეტის სტუდენტებსა და უნივერსიტეტის თანამშრომლებს მხოლოდ უნდა ჰქონდეთ უნივერსიტეტის ელექტრონული ფოსტა. და ამ იმის მეშვეობით იმის მიერი წერტილი და შეიძლება ამ ბაზებით სარგებლობა. რაც შეეხება აი ამ ელექტრონულ კატალოგს, ეს ძალიან შრომატევადი საქმე გახლავთ. ჩემი ბიბლიოთეკაში მისვლისთანავე დავიწყეთ ამაზე ზრუნვა და ჩვენ ჯერჯერობით გვაქვს 50,000-ზე ცოტა მეტი ჩანაწერი. ეს რა თქმა უნდა ძალიან ცოტა, იმის გათვალისწინებით, რომ საერთოდ ფონდები მილიონობით საბიბლიოთეკო ერთეულს ითვლის. მაგრამ რამდენად გამართლა ამ ნაბიჯმა? იცით, გამართლებაზე აღარცაა საუბარი. თანამედროვე საბიბლიოთეკო ტექნოლოგიები სხვანაირად წარმოუდგენელია, როგორც შეიძლება კომპიუტერისა და ასეთი პროგრამების გარეშე არსებობა ნებისმიერ სფეროში და მეტუმეტეს საბიბლიოთეკო სფეროში. ძალიან მარტივია, თქვენ შეგიძლიათ თავისთავად ცხადია სახლიდან გაუსვლელადაც შეგიძლიათ ნახოთ არის თუ არა თქვენთვის სასურველი წიგნი ბიბლიოთეკაში და არა მხოლოდ ბიბლიოთეკაში არის თუ არა, არამედ თუ სად ინახება, იმიტომ რომ ჩვენი საბიბლიოთეკო ქსელი ან უნივერსიტეტის ბიბლიოთეკა ხო მხოლოდ ერთ ადგილზე არ არის, არა, თავმოყრილი სხვადასხვა კორპუსებშიცაა განლაგებული და აი ამ ელექტრონულ კატალოგის მიხედვით თქვენ მიხვდებით თუ პირდაპირ სად უნდა მიხვიდეთ, რათა თქვენთვის სასურველი. დიახ, უფრო ხელსაყრელია სტუდენტისთვის. ხელსაყრელია. მით უფრო რომ აი მინდა გითხრათ, რომ ბოლო პერიოდში შემოსული ახალი ლიტერატურა, როდესაც კომპლექტდება და მუშავდება, ის ასევე შედის ელექტრონულ კატალოგში და ახალი ლიტერატურა პირდაპირ მოძიებადია. დიახ, ქონდა თუ არა თესეუს ბიბლიოთეკას რთული პერიოდი და თუ შეგვიძლიათ რომელს გვესაუბრეთ? Ну, университетის ბიბლიოთეკას რთული პერიოდი უნებრივია ისევე ქონდა, როგორც თავად უნივერსიტეტს ქონდა ხოლმე, ხო, რთული პერიოდები. Ну, მე გითხარით, რომ თქვათ 1990 წლის დიდი რეფორმა რასაკვირველია ძალიან ტკივნეულად შეეხო, რა, იმიტომ რომ დიდი ნაწილი უნივერსიტეტის საბიბლიოთეკო ფონდების გადატანილი იქნა სხვაგან. მე 1987 წელს პირველი კორპუსიდან, სადაც გაიხსნა უნივერსიტეტი და მათ შორის ბიბლიოთეკაც და ძალიან დიდ ხანს აქ იყო პირველ კორპუსში, 1987 წელს გადატანილი იქნა, გადაიტანეს საუნივერსიტეტო ქალაქის ტერიტორიაზე ახალ საბიბლიოთეკო შენობაში, რომელიც სამწუხაროდ თავის დროზეც როგორც ჩანს უხარისხოდ აშენდა. მერე იყო თავისთავად 90-იანი წლები, ეს მთელი საქართველოსათვის და საუნივერსიტეტო ცხოვრებისთვის, მათ შორის საბიბლიოთეკო დარგისთვის და ჩვენი ბიბლიოთეკისთვისაც საკმაოდ მძიმე პერიოდი იყო. აი ასე
ხან წარმატებული ხან რთული პერიოდები. პირველად ბიბლიოთეკა საბუძველი სად ჩაიყარა და სად იყო პირველი შენობა ბიბლიოთეკის? როგორც გითხარით, ესე იგი მაშა სადამე 1918 წელს ჩვენი უნივერსიტეტი გაიხსნა პირველი გიმნაზიის შენობაში, ხო? დღევანდელი პირველი კორპუსი. დღევანდელი პირველი კორპუსი. ხო, პირველად უნივერსიტეტს ახლა გეღიმებათ, მხოლოდ სამი ოთახი ჰქონდა დათმობილი. და ნუ რამდენიმე ხანში, რამდენიმე თვეში მთლიანად გადმოეცა ეს შენობა. და აი იქ სწორედ იმ ერთ-ერთ ოთახში, რომელიც გადატიხრეს, აი იქ მიიტანეს პირველი წიგნები. ჩვენი ბიბლიოთეკის პირველი ეგზემპლარები საბიბლიოთეკო ფონდის. აი თქვენ ახსენეთ რომ აი იქიდან გადაიტანეს დღევანდელ მაღლივს. მაღლივში, ხო? მაღლივ, ხო, მაღლივ კორპუსთან, სამ, ხო, დიახ. და რა იყო ამის გამომწვევი მიზეზები კონკრეტულად რო აგვიხსნათ? კი ბატონო, ნუ მოდი ესეთ ისტორიასაც გეტყვით, რომ როდესაც უნივერსიტეტი ჩვენს პირველ კორპუსში ნელ-ნელა გაფართოვდა, ძალიან მალე ის აქაც ვეღარ ეტეოდა, ხო, ისე სწრაფად გაიზარდა. ივან ჯავახიშვილს ჰქონდა მოსაზრება, რომ იქვე ვაკეში საუნივერსიტეტო ქალაქი გაკეთებულიყო. შემდეგ 1940 წელს მეორე კორპუსიც აშენდა. მაგრამ სამწუხაროდ მაშინდელმა საბჭოთა ხელისუფლებამ არ გამონახა, არ ჩათვალა საჭიროდ როგორც ჩანს. იყო იდეა, რომ ფიქრის გორაზე გაკეთებულიყო საუნივერსიტეტო ქალაქი და პირველი კორპუსი ვარაზის ხიდებით დაკავშირებოდა. ესეც ვერ განხორციელდა. და უკვე მერე, როდესაც ნამდვილად საჭირო გახდა ახალი კორპუსების აშენება, ილია ვეკოას რექტორობის დროს გადაწყდა, რომ ქალაქის განაპირას, საბურთალოს ბოლოს, საუნივერსიტეტო ქალაქი აშენებულიყო და დაიწყო მშენებლობა, აშენდა რამდენიმე სასწავლო კორპუსი, ახლა მაღლივ კორპუსს რომ უწოდებთ და ბიოლოგების კორპუსს, ხევისი იქეთ აშენდა სტუდკალაკი კორპუსები სტუდენტებისათვის და მათ შორის საბიბლიოთეკო შენობაც. იმიტომ რომ უბრალოდ ამდენი წიგნი პირველ კორპუსში ვეღარ ეტეოდა. დიდი ნაწილი საბიბლიოთეკო ფონდების იყო შეკრული და არ გამოიყენებოდა. აი ამიტომაც რა თქმა უნდა ბიბლიოთეკით იწება ზოგადად საერთოდ უნივერსიტეტი. ბიბლიოთეკის გარეშე სასწავლო დაწესებულება მეტუმეტეს უნივერსიტეტი წარმოუდგენელია და იდეაში და თეორიულად სწორი იყო, თუკი იქ უნდა აშენებულიყო საერთოდ საუნივერსიტეტო ქალაქი, არსასადამე ბიბლიოთეკის შენობაც უნდა აეშენებინათ. თუმცა დასანანია, რომ ვერ გათვალეს მაშინდელმა უნივერსიტეტელებმა, რომ აი დამაზინდათ პერსპექტიული ალბათ იქ ვერ იქნებოდა საუნივერსიტეტო ქალაქი, რადგან ბოლოს და ბოლოს ჩვენი უნივერსიტეტის წარმოდგენა პირველი და მეორე კორპუსების გარეშე ხომ არ შეიძლება. ამიტომ ალბათ ჯობდა, რომ ისევ იქ სადმე გამონახულიყო შესაძლებლობა. მინდა გითხრათ, რომ ეს იდეა სულაც არ არის აქტუალობა დაკარგული დღესაც. ერთი პერიოდი იყო საუნივერსიტეტო წრეებში, იყო ასეთი მოსაზრება და თხოვნა ხელისუფლების მისამართით, რომ მეორე კორპუსის გვერდით ეგრეთ წოდებული ლეჩკომბინატის შენობა გადასცემოდა უნივერსიტეტს, მაგრამ როგორც თქვენთვისაც ცნობილია, შენობა გაიყიდა. არის მოსაზრება, რომ იქვე ვარაზის ხეებში არის მიწა, რომელიც უნივერსიტეტს ეკუთვნის, იქ შეიძლება რომ აშენდეს კიდევ კორპუსი, სადაც საბიბლიოთეკო კორპუსი, სადაც შეიძლება იყოს განმოტანილი ბიბლიოთეკა. ნახოთ. როგორია დღევანდელი მდგომარეობა თვითონ ბიბლიოთეკის და ვინ უდგას მას გვერდით? იცით რა შესაძლოა ბიბლიოთეკას გვერდით? სახელმწიფო უდგას, სახელმწიფო უნდა ედგეს, იმიტომ რომ სახელმწიფოს საკუთრება, სახელმწიფო ქონება, ჩვენი ერის საკუთრება, ეს არ არის, მე არ მინდა ვთქვათ
paraleli gavavlo da vinme naqveni damqjes, magram es ar ari rigiti uaglesi sasavleblis biblioteka, es aris ganzi teli erisa. Tumtsa vpikrob rom albat upro meti zalisxmeva martebs khelisuflebas da sazogadoebas, rogorc universitetis mimart aseve bibliotekis mimart. Ekha vin udgas, nu upiros skolis ekha ar shemilia ar gavixseno media ekha amas konjunkturashe ar chamitvlit. Akhladeli premier-ministri, romelits mashin iqo kvelmokmedi. Da, soret Mizina Ivanishvilis fondis kartus dakhmarebit chautarda rekonstruktsia pirvel korpus universitetisa da mat shoris ik moetsqo aracholebrivi samgitkhvelo darbazi sadats dartmenebuli var tken da tkeni megorebi khshirat dadikhart. Aseve zalyan nishandobliviya rom imave kartus dakhmarebit თან ხარ მეშლება სადღაც 200000-მდე იყო გამოყოფილი წიგნების შესაძენად. Მე მაშინ არ ვიყავ ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი, მაგრამ ნუ ამ პროცესებს უნებლივია კარგად ვიცნობ. Და უფრო მეტი მეცაც პირდებოდა ქართულ, მაგრამ რატომღაც მაშინ ვერ მოხერხდა მისი გამოყენება. Ნუ დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი ხარდაჭერა ქართუსი და პრემიერ-მინისტრის და ხელისუფლების კვლავ გაგრძელდება. Ეხ, როგორც თქვით, პირველ კორპუსში სამკითხველო რესტავრაცია ჩაუტარდა ამ სამკითხველოს. იგმება თუ არა მთავარი ბიბლიოთეკის რესტავრაცია? ხო, აი ამ იგმება თუ არა, მე არ მაქვს ინფორმაცია. უნებრივია სჭირდება, მაგრამ ალბათ მაინც სასურველი იქნება, რომ პირველი კორპუსის მიმდებარედ, პირველ და მეორე კორპუსის მიმდებარედ აშენდეს სამბიბლიოთეკო შენობა. Და გამტანილი იქნას ის ციგნადი ფონდი, რომელიც საუნივერსიტეტო ქალაქშია ახლა. დაბალს მაინტერესებს, დაახლოებით რამდენი სამკითხველო ფილიალი აქვს თვითონ უნივერსიტეტის ბიბლიოთეკას? ეს მხოლოდ კორპუსებშია განლაგებული თუ კიდევ ცალკე სადმე კიდევ სამკითხველოები? Корпусებშია სამკითხველოები, ძირითადად ფაკულტეტების მიხედვით არის, იმიტომ რომ იქ თქო დარგობრივად ინახება ის ლიტერატურა, რომელიც ამათოვი ფაკულტეტის სტუდენტებს სჭირდება. ახლა ჩვენი საბიბლიოთეკო ქსელი იმ ინსტიტუტების ბიბლიოთეკებსაც მოიცავს, რომელიც უნივერსიტეტს გადმოეცა. იცით თქვენ, რომ მეცნიერებათა აკადემიაში შემავალი ინსტიტუტების დიდი ნაწილი უნივერსიტეტს გადმოეცა. მე არ ვიცი ახლა ეს რეფორმა როგორ განვითარდება, მაგრამ ჯერჯერობით ის ბიბლიოთეკებიც უნივერსიტეტის სტუდენტებისა და პროფესორ მასწავლებლების სამსახურშია. თუმცა ბუნებრივია, ის არც არასოდეს არ იქნება დაგეტილი ჩვენი სამეცნიერო საზოგადოებისათვის. დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და სტუდენტური კავშირი ახალი განწყობა მადლობას უხდის კვირიკეტივის და მამა გიორგი ყიფშიძეს. მომავალ შეხვედრამდე.